Next, უძღვნი შემსაყვარე დედიკოს. Და ჩემი დედიკო კი მის დედიკოს. Დედა ყოველთვის ზრუნავს შვილებს. გაჩენის დღიდან გივის და გიწვის. უნდა რომ კარგი გაგზავნო სხვას. გეფერება შენს სიკეთეს. Დედა მფრანველი ანგელოზი. ხამზის წყაროს წყალი თუ მგეჩხუბება ცუდი როდი ან თუ გიყურებს სხვაზე გამწყალი მისთვის უნდა პატარა რჩები თუნდაც გავიდეს მრავალი წელი შობლის სიყვარული შენ ვერ გაიგე თუ არ გახდე თვითონ მშობელი დედა მე შენი მადლობელი შენ ჩამინერგე ეს სილამაზე Deda meşe tıkam kefim Ağrıs düz kaçtı Deda samşo Deda şobeli Deda gamzırdeli Deda ahmızırdeli Deda himili Deda alersi Deda şromaşi Hamenati Deda pikrini Deda dumili Deda amtani, deda gamtani, deda çağara, deda siqvarvili, deda oxura, deda godeba. Es çemi deda, deda mşobeli.